საბაობა 2016. საბას მშობლიურ სოფელში განსაკუთრებულად აღინიშნა. ტანძიამ 12 ნოემბერს უამრავ სტუმარს უმასპინძლა. სულხან საბა ორბელიანის ლიტერატურული მუზეუმის ეზოში დიდი ქართველი მწერლის 358 წლის იუბილეიზე იმეს. პირველად ჩადადა 1984 წელს. მახსოვს, მაშინ იყავი ამ ღონისძიებაზე და იმის შემდეგ იყო წყვეტები, რა თქმა უნდა, და შემდეგ ისევ ასგა ეს ტრადიცია, ძალიან კარგია. ულოცავ დღევანდელ დღეს საბაობას, ბოლნისის მოსახლეობას და სრულიად საქართველოს. მუზეუმის ეზო დილიდან საგანგებოდ იყო მორთული. ქართული ხალხური რეწვისა და სხვა ხელნაკეთი ნივთების გამოფენას პატარა შემსრულებლების ნამუშევრებიც ამშვენებდა. ქართული სუფრის ტრადიცია, ბარაქიანი შემოდგომის კუთხე, ხილის ფესტივალი, ღვინის დეგუსტაცია და სხვა მრავალი ადგილობრივი ნაწარმის პროდუქციის გამოფენა გაყიდვა საბას დღესასწაულზე გაიმართა. სულხან საბა ორბელიანის ღვაწლი არის შეუფასებელი. ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის დასაწყისში სამშობლოსადმი უზომოდ შეყვარებულმა ადამიანმა სადარო დაემყარებია კონტაქტები ევროპის ქვეყნებთან, რათა საქართველოს მისი ნაწილი გამხდარიყო. დღევანდელი ღონისძიებით პატივი მივაგეთ უდიდესი მოაზროვნის, უდიდესი მამულიშვილის, სულხან საბა ორბელიანის ნათელ ხსოვნას. ბოლნისის ჰიმნზე შექმნილი კლიპის პრეზენტაცია მოეწყო საბას ლიტერატურო მუზეუმში. სურს ჩვენს მოსახლეობას, ყველას ერთად, ბოლნისელებს და არამარტო ბოლნისელებს, სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღესასწაული, საბაობა. დღე, როდესაც ჩვენ ვიხსენებთ ჩვენი დიდი წინაპრის, სულხან საბა ორბელიანის ისტორიულ ღვაწლს, გაწეულ სამშობლოს წინაშე, ეკლესიის წინაშე, მართლაც ეს სახელი, როსტორეთ სახელები, სულხან საბა, რომელიც ორივე შემორჩა ამდიდ ადამიანს, მეტყველებს იმაზე, რომ იგი იყო ღვთის მსახურის და იგი იყო იმავდროულად ერის მსახურიც. მართალია, ის ბერად შედგა და თავი უფას მიუძღვნა, მაგრამ არასოდეს დაუტოვებია ფიქრი და ზრუნვა თავისი მშობლიური ერის გადარჩენისათვის. ერთმა აცხონოს მისი სული, ერთმა შეუნდოს მის შეცოდებანი და ზეციური საუფლოდან შეგვეციოს მისი ლოცვები. ერთმა დალოცოს ყველა ბოლნისელი და ყველა ჩამოსული სტუმარი, დიდი და პატარა, მრავალს დაესწროთ. სახალხო ზეიმს ამშვენებდა ფოლკლორული და თეატრალური წარმოდგენები. სულხან საბას იგავები თოჯინების თეატრმა სპექტაკლით გააცოცხლა. რეჟისორმა ლაშა ნოზაძემ კი დიდი საზოგადო მოღვაწე, მე იგავე და მწერლის ცხოვრება მაყურებელს სპექტაკლი საბას დათმით წარუდგინა. ყველამ ძალიან კარგად ვიცით, თუ რაოდენ დიდია საბას ღვაწლი ჩვენი ერის წინაშე. ის მოგეხსენებათ, იყო დიდი საერო მოღვაწე და ამდროულად საეკლესიო მოღვაწეც. და სწორედ ასეთ მამულიშვილებზე უნდა გავაკეთოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა სწორება და შესაბამისად უსაზღვროდ მიხარია ის, რომ აქ ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის დღეს. საბაობის პროგრამა მეტად საინტერესო და დატვირთული იყო, როგორც მრავალი კულტურული ღონისძიებებით, ისე სპორტული აქტივობებითაც. ბოლნისის მუნიციპალიტეტმა ტანძიაში მისულ სტუმარს 12 ნოემბერი საბაობა ერთი ლამაზი და დაუვიწყარი დღეა ჩუქა.